მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს ვფიქრობ საჩუქარი გაგიკეთოთ. იცით, როგორც ადამიანი არ მივა ისე უმიზეზოდ ექიმთან, ისე ტაროს არ მიმართავს ადამიანი უმიზეზოდ, თუ რამე არ უჭირს მას. ხო ესეა? მოდით ახლა თქვენ, ვინც მიყურებთ ახლა, ვინც ამოირჩიეთ ეს ვიდეო, ესე იგი, თქვენი ბედია ეს, თქვენთვის არის ეს, აი ეს გაშლა. ანუ რა მაქვს ჩაფიქრებული ხლავე? გეტყვით. რა კარტებიც ამოვა? აი მაგალითად 15 კარტი. 15 კარტს ამოვიღებ ტაროს დასტიდან. ამ 15 არკანიდან, რომელიც თქვენთვის იქნება გაშლილი აი აქ აგიდაზე, ამ 15 არკანიდან ამოვარჩევ მხოლოდ ძალიან პოზიტივ, ძალიან წარმატებულ, ძალიან იღბლიან არკანებს. თქვენთვის შევადგენ კომბინაციას და მოგაწოდებთ. და იმუშაოს ამ კომბინაციამ თქვენს ცხოვრებაში და მოაწესრიგოს აი ეს პრობლემა, რაზედაც ხართ თქვენ შეწუხებული და რაზედაც ხართ დამწუხრებული. დავიწყეთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. რა იცით? იქნებ როგორ გამოგადგეთ ეს ინფორმაცია? იქნებ როგორ ბედნიერებას ეწიოთ თქვენ აი ამ ტაროს კომბინაციით? ხომ გესმით, რამდენადაც ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება? მე ამაზე არაერთხელ მითქვამს ვიდეოებში. ხომ გესმით? ტაროს ინფორმაცია მუშაობს. ეს არ არის ჩვეულებრივი დასტა. შეხედეთ ამ დასტას და ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ, რაც გინდათ, რაც გაწუხებთ. რაც გაწუხებთ, რა დარდიც გაქვთ, ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ და რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინებათ ის გასაღები, ის პროგრამა, ის კომბინაცია, ის საიდუმლო, რომელსაც მე თქვენ გაჩუქებთ დღეს ამ საღამოს. ჩაიფიქრეთ. უახდინეთ კონცენტრაცია დასტაზე და ჩაიფიქრეთ. არავ ჩეხავ, რამდენადაც უკვე კარგად არის აჩეხილი ეს კარტი და ეს შენარჩუნდეს აი ამ თქვენი ჩანაფიქრით, რომელიც თქვენ გამოგზავნეთ ამ დასტაზე. 15 კარტი. აბა ვნახოთ, რას გამოიმეტებს, რას იკეთეს გამოიმეტებს ტაროს კარტი დღეს თქვენთვის ამ საღამოს, იმისათვის რომ თქვენი ჩანაფიქრი შესრულდეს, იმისათვის რომ თქვენ ბედნიერად იქცნოთ თავი. აბა ვნახოთ.
საკმაოდ კარგი კარტი ამოვიდა და მე ახლა შეგიძგენთ კომბინაციას ამ კარტებით, რომ იმუშაოს თქვენს მიმართებაში. თქვენი მოლოდინი ჩანს, რასაც დიდი ხანი ელოდებით, დიდი იმედით. და ახლა აი ამ კომბინაციით მოხდება დაჩქარება აი ამ ინფორმაციის, რასაც თქვენ ელოდებით დიდი ხანი. და როიტყვა ძვრა არ იყო, გესმით, ძვრა არ იყო, ერთფეროვნება იყო ამ საკითხში, უიმედობა იყო, წარუმატებლობა იყო, მოლოდინი იყო. ეხლა იქნება დაჩქარება, გამარჯვება. ღვთის მფარველობა. ისეთნაირად დავაწყობ ამ არგანებს. აქედან რომელი ამოვარჩიო ახლა? ესე იგი, ნახეთ, ამ 15 კარტში ამოვიდა ეს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი მფარველი ფაქტიურად, რომელიც დაგლოცავთ თქვენ. ეს არის დაჩქარება აი ამ მოვლენის, მოძრაობაში მოყანა და ბედნიერად წარმართვა აი ამ პროცესის. ეს ჩანს თქვენი პირადი ცხოვრება და ადამიანი, რომელიც ემოციებით არის, სიყვარულით არის ავზე თქვენს მიმართ, სიყვარულით განიმშვალება თქვენს მიმართ, სიყვარულით აღივსება თქვენს მიმართ. მომავალი, აი ეს პიროვნება, რომელიც თქვენკენ მოდის და გთავაზობთ თავის გრძნობას, თავის სიყვარულს. აი კინეცვალი, აი ეს თქვენ და ის და თავარანგელოზ მიქაელის ფრთებქვეშ გაძლიერებული ერთად მყოფები და თქვენი გამარჯვება, თქვენი სეიმი, სულიერი სეიმი. ახლა კი გაჩვენებთ, აი ეს დასკრინეთ, აი ეს არკანები დასკრინეთ. ცამეთ აი ეს, აი ეს სამი არკანი, და შემდეგი სამი არკანიც. არა, პრინციპში ესეც საკმარისია, ესეც საკმარისია. ხო, მეტი არც არის საჭირო. აი ეს, ესე იგი, ეს სამი არგანი არის მნიშვნელოვანი. მეორე სამი არგანი ცოტა ზედმეტი მომივა და ამიტომ ზომიერებას დავიცავ. აი ეს სამი არგანი იქნება თქვენი გზამკვლევი უახლოვეს მომავალში. ეს არის კომბინაცია, რომელიც იმუშავებს თქვენ ცხოვრებაში იმ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, რაც ჩაიფიქრეთ. აი ესეთი იყო დღევანდელი საღამოს გაშლა, რომელიც როიტყვიან აი ბონუსის სახით გაჩუქეთ მე თქვენ, იმისათვის რომ თქვენ შემოდიხართ ჩემს არხზე, იწონებთ ვიდეოებს და მიყურებთ და მისმენთ, ხომ გესმით? აი ჩემგანაც მიიღეთ ეს როგორც მადლიერება თქვენს მიმართ. ასე რომ, ჩემო კარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი სურპრიზები, ასეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები პერიოდულად, რომლებიც იმართება ხოლმე ტაროს არხზე. და აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის: 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, ვაიბერში ან მესენჯერში, ვიქნებით მარტო მე და თქვენ ონლაინში. თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. თქვენ იქნებით გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული. მინდა დაგემშვიდობოთ დროებით, მომავალ შეხვედრამდე. მოიწონეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერებაც
და მადლობა თქვენ, რომ ისმენთ და მიყურებთ. მომავალ შეხვედრამდე.